ფეხბურთის გუნდის ხიხანის წაუგებელი სერია და ფინანსური პრობლემები. 23-წლიანი პაუზის შემდეგ ხულოში ახალ ჩამოყალიბებულ გუნდ ხიხანს დაშლის საფრთხემას შემდეგ შეექმნა, რაც გუნდისთვის გამოყოფილი 140,000 ლარი ფეხბურთელებისთვის არასაკმარისი აღმოჩნდა. ფეხბურთელები გვიყვებიან, რომ სტატუსიდან გამომდინარე მათთვის 300-დან 600 ლარამდე ოდენობის ხელფასი იყო გათვალისწინებული, თუმცა ანაზღაურებას სრულად ვერ იღებენ. საფეხბურთო გუნდ ხიხანს 70,000 ლარით აჭარისწყალი ჯორჯია აფინანსებს, ხოლო 65,000 ლარით ხულოს გამგეობა. თანხის ნაწილი სტადიონის მოწესრიგებას მოხმარდება. როგორც გაირკვა, მათთვის ხულოს ბიუჯეტიდან დამატებით 20,000 ლარი გამოიყოფა. ფეხბურთელებს პრობლემის მოგვარების იმედი აქვთ. 23-წლიანი პაუზის შემდეგ ხულოში ახლად ჩამოყალიბებული საფეხბურთო გუნდი ხიხანი საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის მეორე ლიგისთვის წაუგებელი სერიით სვლას აგრძელებს. 2-0 ასეთი ანგარიშით დაამარცხა დღეს ხიხანმა სტუმრად მყოფი ჩხოროწყუს სამეგრელოც. მერვე ტური ვითამაშეთ, ჯერ წაგება არ აგვაქვს. დღესაც ახლა სტუმრად მივიღეთ, სახში მივიღეთ სამეგრელოს ჩხოროწყუს გუნდი. ძალიან კარგი ორგანიზებული გუნდი იყო. ძალიან კარგად თამაშობდნენ, მაგრამ ჩვენო ბიჭებმა ყველა დავალება შეასრულეს ის, რაც ჰქონდა მიცემული და გული მთელი სული და გული დადეს მინდორზე იმისთვის, რომ დღეს კიდევ ერთი წარმატება მოეტანოთ ჩვენი გუნდისათვის. მინდა ხულოს ხიხანს უსურვო წარმატებები, მინდა რომ ძალიან სურს რომ ასეთი ლამაზი კუცხის გუნდი რომ უნდა იყოს პირველ ლიგაში და მე იმედი მაქვს რომ ისინი აუცილებლად გავლენ, კაი ფეხბურთი გავაჩვენეს და წარმატებებს უსურვებ. წარმატებული თამაშების მიუხედავად გუნდს ფინანსური პრობლემები აქვს. როგორც ხიხანის გუნდში გვიყვებიან ხელფასები ნაწილს საერთოდ არ მიუღიათ. ნაწილმა კი დაგვიანებით თანაც დაპირებულზე გაცილებით ნაკლები. ფეხბურთელებს იმედი აქვთ, რომ პრობლემა 25 ოქტომბრამდე მოუგვარდებათ. 400, 600, 300 ლარი მიახლოებით ეს ნახევი იყო, პრემია 150,000. და ცოტა ნაკლებს ვიღებდით რა. ეხლა გამოსწორდება გითხრეს და ველოდებით 25 რიცხვს და ნახავთ რა იქნება. 20-წლიანი პაუზის შემდეგ ეხლა ჩამოყალიბდა გუნდი და თავიდან ალბათ რაღაცები ვერ გაითავისეს, როგორც საჭირო იყო. ფინანსური პრობლემის განსახილველად გუნდის მწვრთნელსა და დირექტორს გუშინ ხულოს მაჟორიტარი დეპუტატი ანზორ ბოლქვაძე შეხვდა. პარლამენტარი ხიხანის საკითხზე საუბარს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტთანაც გეგმავს. ძალიან მცირე ხელფასები აქვთ მათ, პრემიების იგივე მცირე აქვთ. არის სპორტული ინვენტარის შესაძენი, ტრანსპორტის ხარჯები, კვების ხარჯები, ეს ყველაფერი თუ არ იქნა ფინანსური სიტუაციები, რა თქმა უნდა ეს გუნდი დაგვეშლება, დაშლილი ფეხბურთის გუნდის დაშლილი, ეს არის ჩვენი სირცხვილი. ხულოს ხიხანმა 8 მატჩიდან 6 მოიგო და 2 ფრედ დაასრულა. მეორე ლიგაში პირველი წრის თამაშები 25 ნოემბერს მთავრდება.